გამარჯობა ამერიკა. ისლამისტები ცდილობენ დაიპყრონ თქვენი ქვეყანა, რადგან ეს არ არის სცენა ავღანეთიდან. ეს არის სცენა დირბორნიდან, მიჩიგანი, გასულ შაბათ-კვირას. დიახ. ეს არის ათასობით და ათასობით ისლამისტი ჯარისკაცი და ქალი, რომლებიც ყველანი ცდილობენ დაამტკიცონ თავიანთი უპირატესობა და სამწუხაროდ თქვენთვის ისინი არა მხოლოდ აქ არიან თავიანთი უცნაური რიტუალური ტანსაცმლით და ცდილობენ ხელში ჩაიგდონ, არამედ ისინი პირდაპირ ქვის ხანას აბრუნებენ. ისლამის საწინააღმდეგო მომიტინგეების წინააღმდეგ შაბათ-კვირას უზარმაზარი ქვებით თავდასხმით. ვისურვებდი მეთქვა, რომ ვაჭარბებ, მაგრამ არა, ნამდვილად ასე არ არის. ზუსტად ეს დაემართა ისლამის საწინააღმდეგო აგიტატორ ჯეიმი ლენგს, რომელიც ამ კვირაში დირბორნში ამ გიჟურ აქციაზე მივიდა და კინაღამ სიტყვასიტყვით ქვებით ჩაქოლეს. რა გიჟურ დროში ვცხოვრობთ? დირბორნის მიჩიგანის დაპყრობა მხოლოდ დასაწყისია, მაგრამ ეს მხოლოდ დასაწყისია. ეს რეალური და თითქმის სრული დაპყრობაა. ეხლა ნეით ფრიდმანმა გააკეთა აბსოლუტურად გიჟურად საოცარი გამოძიება ყველაფერზე, რაც იქ მოხდა. ძალიან გირჩევთ, რომ ყველამ ნახოთ ეს. ეს ვიდეო წარმოუდგენლად ვირუსულად გავრცელდა. მაგრამ ჩვენ მხოლოდ მოკლე ამონარიდებს გაჩვენებთ, რადგან ამას რომ უყურებთ, უბრალოდ ვერ დაიჯერებთ, რომ ეს სიმართლეა. ეს არ არის ევროპა. ვიცი, რომ ამერიკელების უმეტესობას გონია, რომ ეს მხოლოდ სადღაც სხვაგან ხდება. არა. ეს ეხლა უკვე ამერიკაში ხდება. ჩაშენებულია. ისინი ქმნიან სტრუქტურას ამის გასაკეთებლად და სურთ, რომ ეს ყველგან გააკეთონ. და როცა ამას ვამბობ, გულისხმობ, რომ ეს ასე გამოიყურება. გულისხმობ იმას, რომ თქვენ პირდაპირ უყურებთ მიჩიგანის კადრებს, მაგრამ იფიქრებით, რომ ეს ხდება ირანის ან ავღანეთის მსგავს ისლამისტურ სახელმწიფოში, ან ღმერთმა იცის სად. ანუ შეხედეთ, რას უყურებთ. ეს კი არ არის უბრალოდ ქალები დაფარული სახეებით, არამედ თითქოს საერთოდ გაქრნენ. წაშილები არიან საზოგადოებიდან და ეს ხდება მიჩიგანში. ნუ მიაქცევთ ყურადღებას, რა თქვა უნდა. ძალიან კაცრი სამოსი, რომელიც ცდილობს შიში გამოიწვიოს, რადგან ზუსტად ამას აკეთებენ. თავიანთ დომინირებას ამკვიდრებენ, ყველას ახსენებენ თავიანთ არსებობას. კადრები დირბორნიდან, მიჩიგანი, პირდაპირ უნდა აშინებდეს ყველას. მაგრამ მე ვფიქრობ, და მეშინია, რომ დირბორნი ახლა უბრალოდ ფრაზად იქცა. ეს უბრალოდ დირბორნია. ეს ყველგან არ ხდება. არა. მეგობრებო, მათ აქვთ რეალური, სერიოზული გეგმა ამერიკის ხალხში ჩასაგდებად და დროა ხალხმა გაიღვიდოს და გააცნობიეროს, რომ ეს სურთ მთელ ქვეყანაზე. ისინი უბრალოდ ვარჯიშობენ იმ ადგილას, რომელიც იმდენად სულელი იყო, რომ ამ ხალხს მისცა შემოსვლის უფლება და როცა ვაგობ შემოსვას, გულისხმობ, რომ მათ ძალიან კაფიო და სისტემური გეგმა აქვთ, რომ სხვადასხვა ხალხი აირჩიონ. ამჟამად ისინი ცდილობენ აირჩიონ ალ-საიადი, როგორც ალბათ გსმენიათ. და გარდა იმისა, რომ ხალხს აძლევენ ხმას, მოусმინეთ, რა სკანდირებენ ქუჩებში, თუ კიდევ ვერ დარწმუნდით. წარსულში კითხეს რატომ იმართება ჩვენი პროტესტი ქუთსის საერთაშორისო დღეს? რატომ არიან ისინი ასე ანტიამერიკულები? რატომ არ კონცენტრირდებით უფრო მეტად ისრაელზე და რაელზე და რატომ საუბრობთ ასე ბევრს ამერიკაზე? გაზამ თელ მსოფლიოს აჩვენა, რატო არის ეს პროტესტები ასე ანტიამერიკულები. ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობა, რომელიც უზრუნველყოფს ფინანსებს, მოსაწყენი. ხომეინი, რომელმაც გამოაცხადა ქუთსის საერთაშორისო დღე. ამიტომაც ამბობდა, რომ მთელი შენი ლოზუნგები და მთელი შენი შეძახილები ამერიკას უნდა დააყარო. უბრალოდ მინდა შეგახსენოთ, ეს 2024 წლიდან ეს ვიდეო საჯარო იყო 2024 წელს. 2024 წელს. ეს ნიშნავს, რომ ამ ყველაფრის შესახებ დიდი ხანია ვიცით, მაგრამ ხალხი მაინც არ იღვიძებს. მოусმინეთ შემდეგ ლოზუნგებს. მალკომ იქსმა თქვა. ასე რომ თქვენ გესმით პირდაპირ მოტოდებები ამერიკის სიკვდილზე. ამერიკის სიკვდილის ლოზუნგები ისმის დირბორნის ქალაქში და თქვენ ისმენთ, როგორ ამბობენ ეს ადამიანები ასეთ რამეებს. მოიპოვეს, გამარჯობა. საკმარისად კი აგაგუგეთებია. და აქ მყოფი ადამიანები გპირდებით. ჩვენ ნამდვილად გვცვენია, ნამდვილად გგონია, რომ საკმარის არ ვაკეთებთ. ნამდვილად გგონია, რომ ცვლილება საჭიროა, რადგან ცვლილება აუცილებლად უნდა მოხდეს. და ის ფორმა, რომლითაც ეს ცვლილება უნდა მოვიდეს, არის ის, რომ ეს იმპერია, ამერიკული იმპერია, რომელიც ჩვენი ხალხის ტკივილის მიზეზია დასაწყისიდანვე, დასავლეთის იმპერიალისტური ძალები, რომლებიც ჩვენი ხალხის ტკივილის მიზეზია დასაწყისიდანვე, უნდა დაეცეს. კარგი, ასე რომ ამერიკა უნდა დაეცეს. ამ ვიდეოს ჯეიმი ლანგზე საუბრიც დავიწყე და ნეით ფრიდმანი ვახსენე და ჩვენ ორივე ამ კლიპს განვიხილავთ, რადგან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი გავიგოთ. ეს ვიდეო 2025 წლიდანაა. ეს ვიდეო 2024 წლიდანაა. ეს ყველაფერი საუკუნეებია გრძელდება, ყველაფერი აშკარად ჩანს. ეს ნეით ფრიდმანის მცირე ნაწილია. მოდით ერთით ამით ვუყუროთ ამას. ნეით ფრიდმანი ცოტა ხნის წინ მიჩიგანში დირბორნში წავიდა, რომ ენახა როგორი იყო იქაურობა. ამ ვიდეოს ყურებისას მთლიანად YouTube-ზე ვუყურე, ძალიან ბევრი ემოცია მქონდა. მე გავივლი ამ ვიდეოს ნაწილებს და გამოვყოფ, რატო არის ნორმალური, რომ ამერიკელად გქონდეს ეს ემოციები. ესია. ამერიკელი ხუთეულის შერყევა მეჩეთის დედებთან ერთად. ქალები.
გულისმოგთ თუ არ გესმის, რომ რასაც უყურებს პირდაპირ ტერორისტების მხარდამჭერი დროშებია, ხომ ასეა? ყველდან ფრიალებს დირბორნში. არ არსებობს ამ სამყაროში იმდენი манипуляცია, რომ დამაჯეროს თითქოს ქალებს სურთ და იუსჩევენ ასე ჩაცმას. თუ ნამდვილად ექნებოდათ არჩევანი. არაფერია მსგავს. ანუ ამაში არაფერია თავისუფალი. არ მინდა მიმივიღო კულტურა, რომელიც აიძულებს ქალებს ასე დაიფაროს, ასე დაიფარო. რა თქმა უნდა, არც შენ გინდა. არავის უნდა ამის მიღება. მაგრამ ისევ, ნეიტი. ეს არის ის, რასაც ჩემი 2 წლის ადგილზე მუშაობის განმავლობაში ნახავდით. ეს არის ყველაზე შოკის მომგვრელი კადრები, რაც გიოდეს მე გადამიღია. ჩვენი ქვეყანა ამოუცნობი ხდება. ამ კადრებს კომენტარის გარეშე გაჩვენებს და მოგცემთ საშუალებას ისე განიცადოთ, როგორც მე განვიცადე. ეს უბრალოდ მაღაზია, ხო ასეა? ეს უბრალოდ მაღაზია დირბორნში, მიჩიგანში. და კიდევ ერთხელ გახსოვდეთ, ამერიკელების უმეტესობა კომფორტულად არის განწყობილი, როცა სხვადასხვა უმცირესობის წარმომადგენლები მოდიან და ცხოვრობენ კონკრეტულ ადგილას. მაგრამ თუ მხოლოდ ამას შეხედავდით, შეიძლება იფიქროთ, კარგი, ეს ნორმალურია. ეს არის სუპერმარკეტი და სუპერმარკეტში სხვადასხვა რელიგიური და ეთნიკური ჯგუფები არიან წარმოდგენილი. ეს მისაღებია. გარდა იმ შემთხვევისა, როცა მიხვდებით ლას გეგმალენ და ცდილობენ ეს ადამიანები, მაშინ აცნობიერებთ, რომ ეს არ არის შეცდომა. ეს უბრალოდ სასიამოვნო დამთხვევა არ არის. ეს განზრახულია. გახსოვდეთ, ამერიკა უნდა დაეცეს. სიკვდილი ამერიკას, როგორ ვგეგმავთ მის დაპყრობას. ამერიკა აშენდა ეშმაკის თაყვანისმცემლების მიერ. აიათოლა ხომეინი ჩვენი დროის უდიდესი ლიდერი იყო. ჩვენ გვინდა რომ ჩვენი შვილები ჯიჰადის კულტურაში გაიზარდონ. აი ამას ასწავლიან და ავცელებენ ამ ადამიანთა ჯგუფში, რომლებიც შემდეგ ასე ჩნდებიან. და მე აღარ გიქვირს, რომ გესმის ისტორიები, გარდა იმისა, რომ გაქვს ისტორიები, როგორიცაა ჯეიმი ლანგი. და ეს ადამიანები მოდიან და ცდილობენ, რომ სახიფათო კანდიდატებს მისცენ ხმა. მოусმინე ამას. ამ ახალგაზრდა ადამიანებისთვის მისი დანახვა ძალიან გავს იმას, რაც მათ ზურან მომამდანი შემთხვევაში ნახეს. და მიუხედავად იმისა, რომ ბევრმა თავიდან მასზე უბრალოდ იცინა, ეხლა ის ნიუ-იორკის მერი გახდა. და ვფიქრობ, რასაც ეხლა ხედავთ, ეს არის ამ BSA-სა და სოციალისტი კანდიდატების შემთხვევაში. ისინი საუბრობენ იმ პრობლემებზე, რაც ბევრ ახალგაზრდა ამერიკელს ახლა აქვს. პრობლემა ისაა, რომ მათი გადაწყვეტილებები, რა თქმა უნდა, საშინელია, მაგრამ თავს მოსმენილად და შემჩნელად და შემჩნეულად გრძნობენ. უნდა გაიგოთ, რომ როცა ამ ვიდეოს უხურებთ და როცა ამ ვიდეოს უხურებთ, ყველა ეს ადამიანი ხმას აძლევს, რათა მათი ხმა ამერიკის სენატში იყოს წარმოდგენილი დემოკრატიული სისტემის მიხედვით. და ისინი ამისთვის დემოკრატებს იხენებენ. ისინი DSA-ს იხენებენ, რომ ხმა მისცენ ამ გიჟურ კანდიდატებს. მაგრამ თითოეული ამ ადამიანიდან ეს მხოლოდ მიჩიგანის პრობლემა არ არის, ეს თქვენი პრობლემაც არის, რადგან ისინი იქნებიან წარმოდგენილი, როგორც კი პოლიტიკურად გაერთიანდებიან. ეხლა ამ მომშევლები მიდიან საარჩევნო უბნებზე გადამწყვეტ პრაიმერიში. მუსლიმები მასობრივად მიდიან საარჩევნო უბნებზე დირბორნში, მიჩიგანში. ისინი იფარავენ თავს, როგორც შარიათის კანონი მოითხოვს და სავარაუდოდ აძლევენ ხმას აბდულ საიედს სენატის პრაიმერიში, რომ ეს კაცი აირჩიონ. და ჩვენ კიდევ ერთ ვიდეოს გავაკეთეთ აბდულ საიედზე, მაგრამ როგორც გითხარი, როცა ქრისტიანი ბიჭი მივიდა პროტესტზე, როცა ვამბობ ჩვენ, ეს არ ნიშნავს, რომ მე რაიმე კავშირი მქონდა ორგანიზებასთან. მაგრამ ეს ბიჭი მიდის ამ პროტესტზე, ნახეთ კადრები, როგორ არის ის პირდაპირ. ფაქტობრივად თითქმის ქვებით ჩაქოლეს. ეს სიგიჟეა. ხედავ მას, ის გარბის და ისინი ქვებს ესვრიან. ისინი მას ესხმიან თავს, ქვებს ესვრიან და პოლიცია ცდილობს გადაარჩინოს, მაგრამ მაინც ესხმიან თავს. ნახ, ესხმიან თავს, ესხმიან თავს, ესხმიან თავს. ეს არის. თალად მოვლენიდა. ეს იყო დირბორნის პოლიციის მიერ გამოქვეყნებული კადრები. მაგრამ სემეთ ისინი, მაგრამ თქვენ გალერეა ხართ. დაიხიეთ უკან. არა, იცი, მივხვდი, დაშავდი. აქ ჩაქოლა უკვე პირდაპირ მნიშვნელობითაც ხდება და გადატანითითაც. კარგი, აი ჯეიმი ლანგი ღონისძიების შემდეგ. ნახე, მე ჩემი აზრი მაქვს ჯეიმი ლანგზე. ფიქრობ ის იდიოტია და შეგნებულად აკეთებს რაღაცებს, რომ ხალხი გააღიზიანოს. მე იდიოტი არ ვარ. არ ვფიქრობ, რომ ის ქრისტიანების განსაკუთრებით კარგი და დახვეწილი მაგალითია. მაგრამ უნდა გახსოვდეს, რომ ადამიანები, რომლებიც ცდილობენ ასეთ ბრბოს დაუპირისპირდნენ, ძალადობას შეხვდებიან. მათ ძალადობას გადააწყდებიან. და ზუსტად ეს დაემართა ჯეიმი ლანგს. ჯეიკობ ლეინი, ჯეიკობი. რაც არ უნდა იყოს მისი სახელი. მოხედე ზურგს. აქა, სადაც ქვა დამეჯახა. ზუსტად ყურის უკან. ნახე, აქვე. დაახლოებით ამ ზომის, ხო? მირის. ის რეალურად ქვას მოხდება. მოდი კიდევ ერთხელ ნახოთ ეს კადრი. მინდა პირდაპირ ვნახო ქვის სროლა. ხედავ ამას, აი აქ, ხედავ კაცს, რომელიც ქვას ისვრის. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ამ ვიდეოში ეს ძალიან ნაცვლად არ ჩანს. ხედავ, მან პირდაპირ ქვა ესროლა მას, მათ ქვებით ცებით ცემენ, რადგან აშკარად ასე სჯერა შარიათის კანონმა. და როცა ეს მიჩიგანელი კაცი ამბობს, რომ უბრალოდ ვერ ხვდება, როგორ ხდება ეს ყველაფერი, უნდა გახსოვდეთ. ყოველი ამერიკელი საბოლოოდ ამას გადაიტანს, თუ არ იბრძოლებთ. ამიტომ ჩემს დიდებულ მიჩიგანის შტატში მათ გამართეს 50,000 კაციანი მარში ისლამის მხარდასაჭერად. 3 ქრისტიანი მამაკაცი აჩვენებდა პლაკატებს და მათ ქვები დაუშინეს და სცემეს ეროვნული ტელევიზიის პირდაპირ ეთერში. რა ხდება? წმინდა ომი აქ არის. ვინც გამოტოვა დიახ, ეს არის ამერიკის ისლამური ხელში ჩაგდება და ისინი ქვებით სცემენ ამერიკელებს. დედა მოთხნული ამერიკელი.
პირდაპირ ქვებს ისვრიან. ეს უბრალოდ სიგიჟეა. ეს უბრალოდ სიგიჟეა. ეს სიგიჟეა. და უფრო ახლოდან რო დავაკვირდოთ. არანაირი არეულობა, არანაირი ძალადობა. თქვენ პირდაპირ ხავთ 50,000 კაციანი მასში, სადაც ყველა ტერორისტივით გამოიყურება. და ხავთ 2 ან 3 ქრისტიანი, რომლებსაც ყოფნით გამბედაობა, რომ წინ აღუდგნენ ამას და ნახეთ როგორ ესხმიან მათ თავს. ისინი გადაარჩინა იმ პოლიციელმა ქალმა, რომელმაც მანქანაში ჩასვა და მოახერხა მათი გაყვანა. კიდევ ერთხელ, სულიად სულელები არიან, რომ იქ მიდიან. დიახ, შთამბეჭდავია, რომ მზად არიან თავიანთი ღირებულებებისთვის იდგნენ. დიახ, აკეთებენ ამას იმისთვის, რომ ყურადღება მიიპყრონ და კლიკბეითი მიიღონ. აბსოლუტურად. მაგრამ თავარი აზრი იგივეა, რომ მიჩიგანში, ამერიკის შეერთებულ შტატებში ამერიკაში არის ადგილი, სადაც 50,000 ამ ადამიანიდან ქუჩაში ტერორისტებივით შებივით შეიძლება იარონ და ქრისტიანები იმ ღირებულებებით, რაზეც ამერიკა აშენებული, ვერც კი მიდიან ასეთ ადგილებში და ვერც კი საპასუხო პროტესტში ერთვებიან ისე, რომ უკიდურესი ძალადობა არ გამოსცადონ. მეგობრებო, დირბორნი, მიჩიგანი ისევე როგორც ნიუ-იორკში მანდანი ხავდათ, ეს არის მე-17 ნაბიჯი. მაგრამ ეს მათი გეგმის დასაწყისია, რომ ამერიკა დაიპყრონ და ყველა, ვინც ამას უყურებს, უნდა მიიღოს ეს განსაკუთრებულად სერიოზულად. მადლობა ყურადღებისთვის ამ საკითხზე.